მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ აიბალი, თქვენ ხართ ჩემს სახლზე და ეს არის ჩემი ახალი რუბრიკა მონსტრებზე მონადირე. თუ მოგეწონებათ ეს რუბრიკა, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეო კომენტარებში დამიწერეთ. ახლა კი დავიწყოთ. Minecraft-ის ხმა გათიშული მაქვს და ცოტა ვიდეო ისე გამოვა, მაგრამ არა უშავს. ოხ, ჩემი კაი. გაგვიღვიძე. ვა, მეიბელ გაიღვიძე შენც, როგორა ხარ ე? გუშინ კაი იყო ფართიზე? მომიყევი აბა. კაი იყო, მაგრამ ბოლოს ვიც მოვდიოდით, რაღაც საშინელება მოხდა. რაღაც მწვანე ტიპები გამოხდნენ და ჩაგვიშალეს მთლიანი ფართი, მაგრამ მაგარი ვიკაიფეთ. მწვანე ტიპები, ეგ რა არის? საერთოდ ხო არ ღადაობ. კაი, მე ეხლა უნდა წავიდე რა, საქმეები მაქვს და მერე შემოვალ საღამოსკენ. კაი, კარგად აბა მეიბელ. ვა, მწვანე პატარა როჟები. რა საინტერესოა, მოიცა კაცო, სარდაფში რა მინდა. ხო, ავიდე ზემოთ. რაღაცა მწვანე პატარა ტიპები რა უნდა იყოს? ჯუჯები კიდე შეიძლებოდა, მაგრამ მწვანე ჯუჯები არ მინახია და რავი აბა. რა ვქნა? ის წიგნი რო ვიპოვე ტყეში, მაგ წიგნში ხო არ იქნება რამე მასზეთი, იმიტომ რომ რაღაც ძალიან მისტიკური წიგნი ვითავა და არ წერია ყველაფერი თითქმის რა დაყოფილია ნაწილებად და რავი აბა ნახო აბა რამე თუ წერია. ესე იგი აქ წერია რომ გობლინები არიან, ანუ პატარა ცოტათი სუსტი არსებები, რომლებიც ნადირობენ ხალხზეო და ასე შემდეგ, მაგრამ დიდ ინფორმაციას ვერ მაძლევს ახლა ეს წიგნიც, რავი და აზე არა ვარ რა. და კიდე წერია რომ მათი დამარცხება შეიძლებაო ფერიის მტვრით, ფერიის მტვერი რაღა ჯანდაბაა. აი რავი წიგნებს ვერ პოულობ და ხალხს შეიძლება რამე ეცოდინოთ რამე ძველი ლეგენდა და რამე ასე რომ ქალაქში გავალ რა. всё, ქალაქშიც მოვედით, ნუ პირველ რიგში რესტორანში, იმიტომ რომ ყველა ქალაქის ჭორიკანა აქ იკრიბება და რავი შევიდე, მაგრამ კარი რატოა ღია? კაი, არ ვიცი, არა უშავს. აი, მოდი ამ ტიპს დავებაზრები. გაუმარჯოს ბრატ, გაუმარჯოს. მოკლედ მე ვარ ჟურნალისტი რა, ჩემო ძმაო, ესეთ სტატიებს ვაგროვებ გობლინებზე უნდა დავწერო და შენ რაიმე ინფორმაცია ხო არ გვაქვს გობლინებთან დაკავშირებით? არ ვიცი ძმა, მაგრამ პატარა რო ვიყავი, ტყეში დავინახე რაღაცა მწვანე პატარა რაღაცები, როგორ იყვნენ ცეცხლის გარშემო და ტრიალებდნენ და რაღაც გაურკვეველ ენაზე ლაპარაკობდნენ და დანარჩენი არ ვიცი. კაი ძმაო, მადლობა აბა. გამოვიყენებ მაგ ინფორმაციას ჩემ დასასარგებლოდ. გაიხარე ძმაო. მოდი აბა ამ გოგონას ვკითხავ. გამარჯობა ქალბატონო, რაიმე ხომ არ იცით გობლინებთან დაკავშირებით? აი მე რა გობლინებში იდიოტი ხო არა ხარ? ვა ვა, ბოდიშ, ბოდიშ, ვახ, ჩემი გიჟია ეს. კაი, წავიდე აბა ცოტა გავიარო, გამოვიარო, კაი, ლეგენდები გავიგე, რომ რაღაცა ტყეში რაღაცაო, მაგრამ ტყე ახლა აქ მთელი გარშემო ტყე არის და აქ რამე ხო ეწერება. ესე იგი, ფერის მტვერი შეგეძლია იპოვო ჩანჩქერის უკან. ჩანჩქერი აქითაა. კაი, კაროჩე წავიდე. აი, წესით აქითაა, ხო? არა, ეს ვინც დაწერა მაგარი გენიოსია რა ძალიან ჭკვიანია. კაი, ამ ადგილას მოვედი, მაგრამ რაღაც ჩანჩქერის უკან რა, ვერაფერს ვერ ვხედავ. კაი, რავი, წყალში უნდა ჩავხტე, თორე ვერაფერია, არაფერი არ ჩანს. ე, ეს რა ხვრელია, ე? მოიცა ჯერ, აქ რა ვნახოთ. აგე ხვრელი ძმა, მოიცა შევძურე. ახ, შენი შევძური. ოპა. ეს რა არის ძმა? რა ადგილია ბიჭო? ე, ჩესტი. ფერის მტვერი ეს არის? ოპა, შევაგროვო, აბა რამდენია? ოპა. ნახევარი კილო არის. თუ გრამი უფრო სწორედ კაცო. კაი, რავი, წავალ ეხლა, კარგია ეს ფერის მტვერი, კარგია. ეხლა გობლინებს ვიპოვი, მოვაშორებ და ქალაქს თავს დაანებებენ. კაი, გავიდე გარეთ აბა. მიდი შენი რა ვიწრო ხვრელია. ე ბიჭო, ღამე რატოა ძმა წეღან დღე არ იყო? სულ რაღაცა ორი წამით ვიყავი შესული, ხო არ გვბერავთ ძმა? არა ძმაო, ამ ქალაქში ძალიან მისტიური რაღაცეები ხდება, რატო დაღამდა ასე უცებ? ვა, ვაიმე, დავაი უკან უნდა შევბრუნდე, შეიძლება რავი, აზე არ ვარ რა იყო ძმა ეს. შევბრუნდე აბა უკან. მიდი შენი, მიდი, მიდი, მიდი. აა, ეგ არის. აბა ეხა გავიდე გარეთ. ეხლა დღეა ბიჭო. ხო არ ვბერავთ ძმა? ვაიმე, კაი, კაი უნდა კაი წავიდე აქედან, რა ვიცი რა იყო ძმა ეს. მოდი ეხა წავალ ბიბლიოთეკაში, შეიძლება ბიბლიოთეკაში ვნახო რაიმე ლეგენდა, მაგრამ. ეს რა ჯანდაბა იყო ბრატ, ეს არ ვიცოდი. აი, სოფლის მხარესაც მოვედი, აქ არის წესით ლეგენდარული ბიბლიოთეკა, ხო? ვიაროთ აბა ცოტაც, მე მგონი მოვედი, ხო? თუ ჯერ არა. საით არის ბიჭო? აი ეს არის, ეს არის, ეს არის. ეს არის ბიბლიოთეკა. შევიდე აბა. ეხლა უნდა მოძებნო რაიმე წიგნი რომ მონსტრებზე ან გობლინებზე ან რაიმე ეგეთზე. კაი, დავიწყოთ აბა ძებნა. ოუ, არაფერი აქ არ არის რა, აბა ჩესტებში ვნახო რამე. ოპა. ოპა. ე, ეს რა წიგნია? რა არის აბა ერთი ვნახო, ვინმე ხო არ არის? სხვა არაფერი არ დევს, ხო? გობლინები. არის ლეგენდა, რომ ღრმად ტყეში ცხოვრობენ გობლინები, რომლებიც იკვებებიან ხალხის შიშით. ყოველ წელს ზაფხულში იღვიძებენ და ქალაქს ატერორებენ. ზუსტად არავინ იცის ეს ნამდვილია თუ არა, მაგრამ ფაქტია, რომ ქალაქს დღემდე ეშინია მათი. ვა, ესე იგი საინტერესო ინფორმაცია მაქვს, ანუ უეჭველი ტყეში უნდა წავიდე რა, თორე ისე არ აქვს, ანუ სხვა გზა არ არის რა. უნდა მოძებნო რამე კვამლის პონჩი. ეს ფერის მტვერი მაქვს და რავი, უნდა შევაყარო, უნდა ვაჭამო თუ კაი აზე არა ვარ რა, კაი წავედი ტყისკენ ეხლა მე. ფუ, კაი ჯანდაბა რო რამე ვე, გობლინი ბიჭო. ვახ ჩემი, უნდა გავიქცე. ვა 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 ვა. მაგრამ მოიცე კაცო. მოიცე ერთ. მე რატო გავრბივარ? მოვერევ ჩვეულებრივად. მოდი აქ შენი აუ ეხა არ გაიქცეს. აუ გაიქცა ბიჭო. აუ სად ვეძებო ახლა? ეს რა არის ვაფშე? კაი, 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 აქეთ გავუყვე გზას, იქნება რამე ვიპოვო. ჯანდაბა, ჯანდაბა. სად წავიდა ბიჭო? ეს რა შენობაა საერთოდ? სად წავიდა ეს პატარა გობლინი? აუ რა, პატარა რო არის, მალე დარბიან და ვერ ვხედავ, ვერ ვეწევი. საჯანდაბაში წავიდა ეს პატარა არსება. ე, ეს რა არის, ე? კვამლი ამოდის და რაღაცა ხმები ისმის. ე, მოიცა, მოიცა, აქ როგორ შევიდე? როგორ შევიდე აქ? უეჭველი ეს არის ამათი რაღაც დაჯგუფება თუ სოფელი თუ რაღაცა. ე უკან. ოხ შენი. აბა ეს ვინ არის? შენ ვინ ხარ? მე კი არა, თქვენ ვინ ხართ, მაგრამ გობლინები ხართ თქვენი. გამეშვით აქედან. არა, არა, შენ ძალიან კარგი საკვები იქნები ჩვენი სოფლისთვის, ასე რომ შეგწვავთ და შეგჭამთ. ვის უნდა შეჭამოთ და შეწვა თქვენ ბიჭო ხო არ გაჟრიალებთ ცოტა? თქვენ ნახე რას გიზამთ ბიჭო. აი ეს იცი რა არის? ფერის მტვერია თქვენი. ოხ ბიჭო, ხელები გაიხსნა ვაიმე. ახ შენი ფერის ძალ მაქვს. ე რა ხდება? ცახში რატომ მიფრინავ? ეს რავი ფერის მტვერის გამო არის ალბათ? ჯანდაბა. აუ აუ ხარ ჩამოვარდი. ოპა შენი ფეხი. კაი ხა ნელა უნდა ჩავიდე და დავახტე. რაღაცა ძლიერად ვგრძნობ თავს, ალბათ ფერის მტვრის გამოა. ახ. აი ეხა დაგერხათ თქვენ მწვანე პატარა ჯუჯებო თქვენა. შეტევა აზე. მოდით აქ თქვენი, ვის რა უნდა უქნათ? აი თქვენი ფერის ძალა მაქვს მიღებული ბიჭო. ახ შენი. ე ეს რა არის? რაღაც ფარი დამედო. აჰა, რაო ბიჭო, ვერ მწვდები, ვერ მოდიხარ? აჰა. რა ჯანდაბა? აი ეგ არის მარტო თქვენ დარჩით. მოდით აქ თქვენი. მოდით აქ, ოხ შენი. მოდი აქა. აი ეგ არის ყველა სულ მორჩა ხო? არა, ერთი დარჩა. აი შენი. გადი იქით. მოდი შენი. აჰა, ვსიო, ყველა მოვკალი. აუ რაღაცა. აუ რაღაცა თავი მტკივა ეს ფერის მტვრის გამო არის. აქედან როგორ გავიდე? აი აქ უნდა ხო, აი აქედან უნდა გავიდე, ვერ გავდივარ აქედან. ჯანდაბა. აი ვსო, აქ ჩავიდე ქვევით, ვსო, აქედან უნდა გავიდე, ვსო. აი ეგ არის. ახ, ეხა სახლში მივიდე, თორე ძალიან ცუდათა ვარ. ალბათ ჩემი და ნერვიულობს ჯანდაბა. ეს რა არის? აი ეს ის ძველი შენობაა, ეს ვაფშე რატო არის აქ, არ ვიცი. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის ეს იყო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ცოტა ისეთი ვიდეო არ გამოვიდა, როგორც მე მინდოდა, იმიტომ რომ თამაშის ხმა არ ჩაიწერა და ცოტა ძალიან სიჩუმეა ვიდეოში, მაგრამ ეს გამოსწორდება. თქვენთან იყო აიბალი და ნახვამდის.